პირველ თებერვალს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ღირსი მამა ანტონ მარტყოფელის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით საბურთალოზე მდებარე წმინდანის სახელობის ტაძარში ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა ანტონ ბეჟანიშვილმა წმინდა დიდმოწამე ბარბარეს სახელობის ტაძრის წინამძღვართან დეკანოს ზაზა ბეჟანიშვილსა და სხვა სასულიერო პირებთან ერთად საღვთო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ სასულიერო პირებმა ლიტანიობის წესი აღასრულეს და მრევლთან ერთად ტაძარს ჯურებით ხატებით სხვა სიწმინდეებით შემოუარეს. Წირვის დასრულების შემდეგ დეკანოზმა ანტონ ბეჟანიშვილმა სრულიად საქართველოს ტაძრის მრევლსა და ყველა მორწმუნეს წმინდა ანტონ მარტყოფელის ხსენების დღე მიულოცა. 2000 წელს დაიწყო ამ ტაძრის მშენებლობა მისი უწმინესობის ლოცვა კურთხევით და დასრულდა 2004 წელს. 18 წელი გავიდა თითქმის ჩვენი ტაძრის აშენებიდან და ყოველი დღესასწაული ახალ-ახალ სიხარულს ანიჭებს ყოველ მორწმუნეს და დღევანდელი დღეც ერთ-ერთი გამორჩეული დღე არის ჩვენი ტაძრის დღესასწაული და ყოველას უხარია არა მარტო ჩვენი ტაძრის მრევლს, არამედ სხვა ეკლესიების მრევლის მოდის ლოცულობს ანტონ მარტყოფელის ტაძარში და ევედრება ანტონ მარტყოფელის შეწევნას. სულიერ საქართველოს მეულოცნელ დღევანდელ დღეს და უფალ მეინებოს, რომ წმინდა ანტონ მარტყოფელის ლოცვითა და ზეციური მეოხებით აი ეს კორონა ვირუსი მალე დამთავრებული იყოს და ანტონ მარტყოფელი შეგვეწიოს ჩვენ ყველას, რომ მშვიდობა ყოფილიყოს ჩვენს ქვეყანაში, მის უწმინესობას მიულოცათ უპირველეს ყოვლისა, ჯანმრთელობას უსურვებთ და ანტონ მარტყოფელის შეწევნას. ორჯერ იყო მობრძანებული მისი უწმინესობა ჩვენს ტაძარში და ყოველთვის ამბობდა თავის ქადაგებაში, რომ ჩვენ დღესაც არ ვიცნობ, რამდენად დიდია ანტონ მარტყოფელის ღვაწლი, მისი სიწმინდე ჩვენი ერის წინაშეო და მრევლს მოუწოდებდა, რომ ის საწაუთმოქმედი წმინდანია და ყოველთვის შეგეწევათ და ვილოცოთ მის წინაში. მეთმა დალოსოს მისი უწმინესობა, მიულოცა ჩვენი მრევლის სახელით და კიდევ მრავალი წელი დიდი დღესასწაულებით აღგვენიშნოს ყოველ მოწმინესთან ერთად და რაც თავარია, რომ მშვიდობა ყოფილიყოს ჩვენს ქვეყანაში. ტაძარში შეკრებილები მორწმუნეებსა და ტაძრის წინამძღვარს დეკანოს ანტონ ბეჟანიშვილს ღირსი მამა ანტონ მარტყოფელის ხსენების დღეს ულოცავდნენ და წმინდანს სრულიად საქართველოს ავედრებდნენ. ულოცავ სრულიად საქართველოს ჩვენს უწმინდესა და უნეტარეს ილია მეორეს წმინდა ანტონ მარტყოფელის ხსენების დღეს, ულოცავ ჩვენი ტაძრის წინამძღვარს დეკანოს ანტონს თავისი ანგელოზის დღეს, ეკლესიის მრევლს და უსურვებ ყოველივე საუკეთესოს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სულიერებისთვის, გაძლიერებისთვის. მე დიდი ხანი ამ ტაძრის მრევლი ვარ, მადლობელი ვარ ღმერთის, რომ აქ მოვედი და დღემდე აქა ვარ. თერ საქართველოს ულოცავ ანტონ მარტყოფელის ცხენოსნობის დღეს. პატრიარქის თქმის არ იყოს, ზნეობა დაგვაკლდა ქართველებს და თხო ყველას, ყველა წმინდანი შეეწიოს ყველა ქართველს და ზნეობა გაუფრთხილდეთ. დიდება უფალს, დიდება პატრიარქს, დიდება ჩემ მამა ანტონს, მამა ზაზას და მამა ირაკლის და ჯანმრთელობა, ბედნიერება და გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. დღეს არის უდიდესი წმინდანის, წმინდა ანტონ მარტყოფელის ხსენების დღე და აი ჩვენ ტაძარში ყოველ წელს აღინიშნება ეს დიდი დღესასწაული. მე მინდა მიულოცო ეს დიდი დღესასწაული ჩვენს უწმინდეს და უნიტარეს პატრიარქს ილია მეორეს, ასევე ტაძრის წინამძღვარს დეკანოს ანტონ ბეჟანიშვილს, მამა ზაზას, მამა ირაკლის და მთელ მრევლს. შეგვეციოს წმინდა ანტონმა დიდი მოწამის წმინდა ანტონ მარტყოფელის ზეციური მეოხება და მრავალს დაგვასწროს. ასურელი მამები ესე მოიხსენიებიან ლოცვაში: შვენიერებანი უდაბნოსანი და შორის მაცა ჩვენს მიერ დღეს განიდიდებოდა წმინდა ანტონ მარტყოფელი, მისი ლოცვა შეეწიოს, მის მფარველობაში მყოფ მამა ანტონს, მის მოსახელეს, ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს და სრულიად საქართველოს. გილოცავთ ღირსი მამის ანტონ მარტყოფელის ხსენებას, ულოცავ მის უწმინდესობას და უნეტარესობას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს, ულოცავ ჩვენი ტაძრის წინამძღვარს დეკანოს ანტონს, მის ძმას მამა ზაზას და ჩვენს მამა ირაკლის, ულოცავ სრულიად საქართველოს, შეეწიოს ეს ღირსი მესვეტე და საკვირველთმოქმედი მამა ანტონი,
ჩვენს ქვეყანას და სრულიად საქართველოს. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ აი პავლე მოციქული იძახის თავის ეპისტოლეში, რომ ჩემი ჩაგდებული თესლი, ასე ვთქვათ, მე დავასხი, შილა მორწყო და ღმერთმა ააღორძინა. ასევე აი ასრულ მამათა შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ის თესლი, რაც ანდრია მოციქულმა ჩააგდო, შემდეგ წმინდა ნინომ და ასურულ მამებმა მათი მოღვაწეობით, ასე ვთქვათ, ააღორძინეს და ღმერთმა შემდგომში მათი ეს მოღვაწეობა დაამშვენა და განაშვენა და სრულიად საქართველო, ასე ვთქვათ, გააძლიერა და შეეწიოს ღირსი მამა ანტონი სრულიად საქართველოს და ჩვენს უწმინდეს და უნეტარს. ღირსი მამა ანტონ მარტყოფელი 13 ასურულ მამათაგან ერთ-ერთი იყო. წმინდანის საქართველოში მე-6 საუკუნის შუა ხანებში იოანე ზედაზნელსა და სხვა ასურულ მამებთან ერთად ედესიდან შემოგზავნდა. ღირსმა ანტონ მარტყოფელმა მრავალი წარმართი გააქრისტიანა. წმინდანს განმარტოვებით ცხოვრების გამო მარტოდმყოფელი უწოდეს. მის სახელთან არის დაკავშირებული მაცხოვრის ხელთუქმნელი ხატის ედესიდან საქართველოში ჩამოგზავნება. წმინდანი მარტყოფის ღვთაების ტაძრის ჩრდილოეთ ნაწილშია დაკრძალული. მის საფლავთან არაერთი სასწაული აღესრულება.